ჩვენ, საქართველოს მოქალაქეები, მზად ვართ ცვლილებებისათვის. ჩვენ ხმა მივეცით ამ ცვლილებებს, მაგრამ ჩვენ მოგვპარეს ჩვენი არჩევანი. ჩვენ არ აგვირჩევია დღეს პროტესტი, მაგრამ ახლა ვალდებული ვართ დავიცვათ ჩვენი არჩევანი. ჩვენ ვირჩევთ ევროპულ მომავალს. ჩვენ ვირჩევთ თავისუფლად ხმის მისცემის უფლებას. თუ სისტემა ვერ უზრუნველყოფს ცვლილებებს, ჩვენ ვალდებული ვართ შევცვალოთ ეს სისტემა. თქვენ სამართლიანად ითხოვთ, რომ თქვენი ხმები იყოს დაცული. ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას, რომ თქვენი თითოეული ხმა იყოს დაცული. ჩვენ არ ვაღიარებთ ამ გაყალბებულ არჩევნებს. ჩვენ.